რომ თქვენ ჩაერთოთ, როცა გექნებათ კონკრეტული კითხვა და მე გიპასუხებთ ამ კითხვაზე, რომ არ მოგახდეს მოსაწყენი, რომ მხოლოდ ლექტორი საუბრობს და ეს არ დაემსგავს ის რაღაცა ტრადიციულ ლექციას, რაც იქნება ისეთი მოსაბეზრებელი და მოსაწყენი მოკლედ თქვენთვის. უბრალოდ რადგან თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, მინდა გთხოვოთ, რომ თუ შეიძლება ხელი აიწიოთ, აქ ალბათ იმედი მაქვს, ყველა მიცით Zoom-ის გამოყენება უკვე არის ესეთი შემოთავაზება, რომ შეგძლიათ raise hand გააკეთოთ, ანუ ხელი აიწიოთ და მე ვნახავ ვის აქვს ხელისაწერა გაკეთებული და მოგცემ საშუალებას, რომ დამისვათ კითხვა და გიპასუხებთ ამაზე. პრეზენტაციაც არ გავაკეთებ ფორმალურად, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში როგორც წესი სტუდენტებს უფრო თვალი გაორბით ხოლმე თვითონ საპრეზენტაციო ნაწილისაკენ და ნაკლებად აქცევენ ყურადღებას უკვე ლექტორის საუბარს და თავისუფლად შეიძლება თქვენ ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცა ინფორმაცია გამოტოვოთ, რასაც სხვა შემთხვევაში ყურადღებას მიაქცევთ. ამიტომ მადლობა ეკას, რომ იწერს ამ ლექციას, სადაც თუ თქვენ გექნებათ რაღაცა დანაკლისი, რომ რაღაცას არ ვერ გაიგეთ ან კიდაც დამატებით მოისმინოთ, ჩანაწერსაც იხილავთ რამდენადაც ვიცი მის Facebook გვერდზეც. იქნება ეს განთავსებული და თუ რაღაცა ვერ მოიძიეთ კიდევ ინფორმაცია თვითონ ამ ჩანაწერში, თავისუფლად შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, დამიკავშირდეთ მე და ნებისმიერ დამატებით კითხვაზე გიპასუხებთ. მე რამდენიმე წუთით მინდა უბრალოდ ყურადღება გავამახვილო იმაზე, თუ რატო ვარ მე დღეს აქ და შემდეგ უკვე გესაუბრებით თვითონ თემაზე, პოლიტიკა და კომუნიკაცია. მე 15 წლიანი გამოცდილება მაქვს პოლიტიკასა და კომუნიკაციის სფეროში. ეს გამოცდილება მოიცავს როგორც თეორიულ ნაწილს, რომლის ფარგლებში მე სხვადასხვა უნივერსიტეტში ვასწავლი ამ საგანს, ასევე მუშაობდი ძალიან დიდი ხანი პოლიტიკურ პარტიებთან საარჩევნო საკითხებზე, მუშაობდი ასევე სახელმწიფო სტრუქტურებში, მუშაობდი ჩვენ საელჩოში ამერიკის შეერთებულ შტატებში, ზუსტად პოლიტიკისა და კომუნიკაციის მიმართულებით და ამიტომ მაქვს ესეთი მდიდარი გამოცდილება, როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ დაწილში, რომელიც მაქვს სურვილი, რომ დღეს თქვენ გაგიზიაროთ. თვითონ საკითხს, რაც შეეხება პოლიტიკა და კომუნიკაცია, ეს ორი ურთიერთგადაჯაჭვული ფენომენია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი მომენტი არის თვითონ ჩვენს ცხოვრებაში. არ არსებობს პრაქტიკულად პოლიტიკოსი, რომელიც არ იქნებოდა კარგი კომუნიკატორი, ანუ მისი უმთავრესი ფუნქცია მდგომარეობს ზუსტად იმაში, რომ მან კარგად ეფექტურად მიიტანოს თავისი სათქმელი საზოგადოებამდე. და პოლიტიკოსი, რომელსაც ასეთი უნარები არ გააჩნია, სამწუხაროდ ის ვერ იქნება ვერასოდეს წარმატებული. მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტია თვითონ როგორ წამოვიდა ეს პოლიტიკა და კომუნიკაცია, ისტორიული პატარა ექსკურსი გავაკეთოთ და რატო დაკავშირდა ეს ორი თემა ერთმანეთთან. მე მინდა შეგახსენოთ ყველას, რომ ძველს რომში, ძველს საბერძნეთში, სადაც დემოკრატია ჩაისახა, რესპუბლიკა დემოკრატია ჩაისახა, ანუ არჩევითობა, როდესაც იყო თანამდებობები, პოლიტიკური თანამდებობები, პოლიტიკოსებს უკვე დასჭირდათ სხვადასხვა უნარის დახვეწა იმისთვის, რომ მოსახლეობას, მოქალაქეებს ისინი აერჩიათ და რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმთავრესი უნარი იყო ზუსტად ეს კომუნიკაცია. აღონ ძალიან საინტერესო მომენტი ის იყო, რომ ამ პერიოდში ვინც იყო კარგი კომუნიკატორი, ანუ მას შეძრო საჯაროდ კარგად გამოსვლა, ორატორული ნიჭით გამოირჩეოდა, ზუსტად მას უფრო მეტი შანსი ჰქონდა იმისათვის, რომ არჩეულიყო ამათვის პოლიტიკურ თანამდებობაზე და შემდგომში უკვე მოსახლეობისათვის, საზოგადოებისათვის ანგარიშებიც კი ჩაებარებინა და უფრო რასაკეთებდა და ასე შემდეგ. თუ გადავალთ უკვე შემდეგ პერიოდში ევროპაში ან სხვა ქვეყანაში, მნიშვნელობა არ აქვს, პრინციპში შუა საუკუნეობრივმა ნაწილმა მოიტანა უკვე ასე ვთქვათ მემკვიდრეობითობა და პოლიტიკოს დიდად აღარ სჭირდებოდა ხელისუფალი, ვინც იყო, ანუ მეფე ამ შემთხვევაში, ან დედოფალი, მას დიდად აღარ სჭირდებოდა კომუნიკაციის უნარის დახვეწა, რადგან ის მაინც მემკვიდრეობითად მიიღებდა ამ
პოზიციაზე ყოფნის უფლებას და რაოდენ ცუდი თუ კარგიც არ უნდა ყოფილიყო საზოგადოება მას აიტანდა. და მამას რა თქმა უნდა თავისი შედეგები ჰქონდა, ანუ ყველა შემთხვევაში ის ისტორიაში შედიოდა როგორც ან კარგი ხელისუფალი, ან ცუდი ხელისუფალი და რა თქმა უნდა ამაში საზოგადოების წარმოდგენებიც მნიშვნელოვან როლს თამაშობდა. რა შეეხება უკვე შემდგომ პერიოდზე, მე-19 საუკუნე, მე-20 საუკუნე, როდესაც უკვე დემოკრატია უფრო და უფრო ესეთი გამოყენებითი სახელმწიფო ფორმა გახდა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, სადაც ადამიანები უკვე არჩევანის უფლების მოპოვების შემდგომ ირჩევდნენ სხვადასხვა ხელისუფალს, რა თქმა უნდა ისევ დაუბრუნდით ჩვენ პირვანდელ მდგომარეობას, სადაც კარგი პოლიტიკოსი თავისთავად იყო კარგი კომუნიკატორი, კარგი პოლიტიკოს ჰქონდა საჯარო გამოსვლის უნარები, მას ჰქონდა აგრეთვე კომუნიკაცია, პირისპირი კომუნიკაციის უნარი, წერის კომუნიკაციის უნარი და ასე შემდეგ. და მივადგენთ საუკუნეს, ტექნოლოგიების საუკუნეს, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მოხდა. ჩვენ ამ საუკუნემ გვაჩვენა, რომ პოლიტიკოსი აღარ არის ის ადამიანი, რომელიც მხოლოდ ერთი უნარით შემოიფარგლება, რაც აქამდე იყო, აი ეს მნიშვნელოვანი კომუნიკაციის უნარი. მას დღევანდელ დღეს, იმისათვის რომ საზოგადოებასთან ჰქონდეს სწორი, პირდაპირი, ეფექტური კომუნიკაცია, აუცილებელია რომ ასევე სხვა უნარები ჰქონდეს, რაც კომუნიკაციაში დაემარება. ეს გულისხმობ ამ ეს არის თავისთავად, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიების ცოდნის უნარი. აუცილებლად უნდა იცოდეს უკვე დღევანდელმა პოლიტიკოსმა ის თუ როგორ გამოიყენოს მაგალითად, არ ვიცი, ტელეფონი, როგორ გამოიყენოს ელექტრონული ფოსტა, ანუ როგორ გააგზავნოს იმეილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე მან აუცილებლად უნდა იცოდეს სოციალური მედია პლატფორმების გამოყენება. და რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია, კამერასთან მუშაობა, ადამიანებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ მილიონი სხვადასხვა რაღაც დაერთო და ძალიან გართულდა ეს პროფესია. თუ დაუშვათ რაღაცა წლების წინ, საუკუნეების წინ ეს ძალიან მარტივი რამ იყო, ანუ მხოლოდ რამდენიმე უნარის ცოდნა გჭირდებოდა თქვენ იმისათვის, რომ ეფექტური კომუნიკაცია გაგიხორციელებინათ. საზოგადოებასთან თქვენს ამოფრჩევლებთან დღევანდელ დღეს ეს ყველაფერი უფრო გართულდა. და რამდენიმე კონკრეტული მაგალითი მინდა მოვიყვანო, რომელიც თქვენ დაგარწმუნებთ ჩემ სიტყვებში, ჩემ სიტყვების ნამდვილობაში. ეს პირველი, რა თქმა უნდა, ამას ვერავითარ შემთხვევაში გვერდს ვერ აუვლი. ეს არის ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტი ტრამპი, რომელმაც საერთოდ ახალი ცნობები შემოიტანა პოლიტიკურ კომუნიკაციაში, ეს იყო აგრესიული კომუნიკაცია, პირისპირ კომუნიკაცია, პირდაპირ კომუნიკაცია. მე შეგახსენებთ, არ ვიცი იცით თუ არა, რომ პრეზიდენტი ტრამპი იყო ის ადამიანი, რომელსაც არ ყავდა მედია გუნდი, რომელიც სოციალურ მედიას უკეთებდა მენეჯმენტს, უბრალოდ თეთრი სახლის ოფიციალურ გვერდს უკეთებდა ეს გუნდი მენეჯმენტს, მაგრამ პრეზიდენტ ტრამპის პირად გვერდს ის მართავდა თვითონ ბოლო დღებამდე, ბოლო წამებამდე, მანამ სანამ მას ამ გვერდს ჩამოართმევდნენ. ასევე რატომ მოვიყვანე ხა ეს განსხვავება? იმიტომ რომ პრეზიდენტ ტრამპამდე იყო პრეზიდენტი ობამა, ხო? და პრეზიდენტ ობამას ყავდა დაახლოებით 30 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი, რომელიც ამ სოციალურ მედიას უკეთებდა მენეჯმენტს. მაშინ როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა ჰილარი კლინტონი, ზუსტად იგივე რამ მოხდა, ანუ მან ძალიან დიდი გუნდი აიყვანა იმისთვის, რომ კარგად დაემუშავებინათ ეს სოციალური მედია, მაგრამ ტრამპმა ამაზე უარი თქვა და მისი გადაწყვეტილება იყო, რომ ის პირადად გააკეთებდა ამ ყველაფერს და მართლაც ტვიტერს, როგორც უკვე გითხარით, ბოლო წუთებამდე, მანამ სანამ ის გაუუქმებდნენ აი ამ ანგარიშს, თვითონ მართავდა. თვითონ წერდა აბსოლუტურად ყველა ტვიტს და არავინ არ მონაწილეობდა, ასე ვთქვათ, მის ამ ტვიტებში, ტვიტების დაწერაში. ამიტომაც იყო ის თავდაპირველ ეტაპზე ძალიან ეფექტური და საზოგადოება იყო აბსოლუტურად გაოგნებული, იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ, რომ ეს ნამდვილად ერთი ადამიანის მიერ იყო გაკეთებული, იმიტომ რომ ძალიან ხშირად რაღაცა
სპელინგის შეცდომები ყანუ სიტყვა იყო არასწორად დაწერილი და ასე შემდეგ ან ჩასწორება ხდებოდა ან სხვადასხვა რაღაც. მოკლედ ძალიან ადამიანური მხარე წარმოაჩინა ზუსტად აი ამ მომენტმა პრეზიდენტისა და ადამიანებს ეს თავდაპირველად ძალიან მოეწონათ და ამიტომ ძალიან დიდი ეფექტი ჰქონდა მას. იყო ესეთი შეხედულებაც თუ რატო მოიგო მაგალითად 2008 წლის არჩევნები პრეზიდენტმა ობამამ და არ მოიგო მაგალითად მისმა მოწინააღმდეგემ რესპუბლიკური პარტიიდან. და ძალიან საინტერესო დასკვნა წავიკითხე ამაზე, ნუ გარდა ამ პიროვნული მომენტებისა, გარდა გამოცდილებისა და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მოკლედ მოსაზრება ზუსტად ეფუძნებოდა იმას, რომ რესპუბლიკური პარტია ვერ გაერკვა 2008 წელს რა როლი და ფუნქცია და მნიშვნელობა ჰქონდა სოციალურ მედიას და ამ ეს კარგად გამოიყენა დემოკრატიულმა პარტიამ, რომლის კანდიდატიც იყო პრეზიდენტი ობამა და ზუსტად მოარგო მოკლედ ამომრჩევლის საჭიროებებს, ამომრჩევლის კომუნიკაციის საჭიროებებს ის რაც იყო მათთვის მნიშვნელოვანი და შესაბამისად გამოიმარჯვა კიდეც საბოლოოდ. ხო და აი ამ შემთხვევაში 2016 წელს ხო პრეზიდენტმა ტრამპმა კიდევ უფრო მეტად განავრცო სოციალური მედიის როლი ამომრჩევლებისათვის. მან როგორც გითხარით, ჩაანაცვლა ეს დიდი 20 ადამიანისგან შემდგარი გუნდი, 20 თუ 30 ადამიანისგან შემდგარი გუნდი და პირადად მართავდა თავის საკუთარ სოციალურ მედია კვერცხს. სხვა მაგალითებით შეგვიძლია რა თქმა უნდა მოვიტანოთ ამ შემთხვევაში. აი პრეზიდენტი ზელენსკი, უკრაინის პრეზიდენტი არის ძალიან კარგი მაგალითი, იმიტომ რომ უკრაინის პრეზიდენტმა სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, ძალიან გააქტიურა სოციალური მედიის გამოყენება ამ კუთხით და ის მიხვდა, რომ ადამიანური მომენტი უნდა გამოეყენებინა და არა მხოლოდ პოლიტიკოსის მომენტი. და მან დაიწყო საკუთარი ცხოვრების დემონსტრირება რაღაცა კონკრეტული მომენტებისა სოციალურ მედიის საშუალებით. მაგალითად, აჩვენებდა ამომრჩევლებს, როგორ ვარჯიშობდა. ასწავლიდა, რომელი ვარჯიში უფრო ეფექტური იყო და რატომ ქონდა ამას ასეთი მნიშვნელობა, როგორ დადიოდა ის ფეხი სხვადასხვა ადგილებში, რას მიირთმევდა და ასე შემდეგ. ანუ ადამიანებს, საზოგადოების წევრებს, მის ამომრჩევლებს და მის პოტენციურ ამომრჩევლებს, პოტენციურ მხარდამჭერებს ის აჩვენებდა იმ ადამიანურ ნაწილს, ადამიანურ მხარეს, რასაც როგორც წესი ჩვენ საზოგადოების ნაწილი ვერ ხედავთ ხოლმე პოლიტიკოსებზე. იმიტომ რომ პოლიტიკოსები ყოველთვის ესე რაღაცა განყენებულად შორს ჩანან ჩვენთან, ჩვენ ამათთან შეხების ერთილები ნაკლები გვაქვს, ხო? ანუ შეიძლება ვიღაცას საზოგადოებაში კონკრეტული გადაკვეთის მომენტები ქონდეს, მაგრამ საზოგადოების ძირითად ნაწილში ინფორმაცია არ არის მათი ყოველდღიური რუტინის, ყოველდღიური ცხოვრების, არა პოლიტიკოსის იმიჯის, არამედ ჩვეულებრივი ადამიანური მომენტებში რადგას, როგორი ადამიანია ის და ასე შემდეგ. ამიტომ ვინც ამას აკეთებდა, ის ძალიან ეფექტურად იყენებდა, რა თქმა უნდა, საზოგადოების ნდობას და ეს ხოლმე დადებითად აისახებოდა ასეთი პოლიტიკოსის კარიერაზეც. ასე მაგალითად მინდა მოვიყვანო ჯასტინ ტრუდო, ეს არის კანადის პრემიერ-მინისტრი, რომელმაც ბოლო პერიოდში დაიწყო ინსტაგრამის საკმაოდ აქტიურად გამოყენება და ეფექტურად და აი მის ინსტაგრამის გვერდზე თქვენ ვერ ნახავთ, უბრალოდ ნახავთ, მაგრამ იშვიათად ნახავთ რაღაცა ტრადიციულ ფოტოებს, სადაც ის რაღაცა გაჭიმულ პოზაში, რასაც ჩვენ ზოგადად მიჩვეულები ვართ პოლიტიკოსებისგან ზის და ანონს აწერს ხელს მაგალითად. პირიქით ძალიან ადამიანური კუთხით არის მისი ძალიან ბევრი ფოტო გადაღებული. ერთ-ერთი ბოლო ფოტო რაც მახსენდება იყო, როდესაც პრეზიდენტი ბაიდენის ინაუგურაცია მოხდა უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჯასტინ ტრუდომ დაურეკა მას და მიულოცა და ეს ფოტო იყო, რომელსაც ეს ტექსტი მოსდევდა, რომ ჩვენ ქონდა პირველი კომუნიკაცია პრეზიდენტ ბაიდენთან და ნუ აპირებთ ამას და ამას კოვიდის წინ ამდენ და ასე შემდეგ. და ეს იყო ისეთი ადამიანური მომენტი, ადამიანური კუთხით გადაღებული ფოტო. მიუხედავად იმისა, რომ ის სამუშაო მაგიდასთან ეჯდა,
ძალიან ჩვეულებრივი პოზა იყო, არანაირი ესე გაპრიალებული პოლიტიკოსის მხარე არ ჩანდა და იყო ძალიან როგორ გითხრათ, ყოველდღიური, რასაც ჩვენ ნებისმიერი ადამიანი ვიზამთ. ახლა როგორც მე მაქვს მაგალითად თქვენთან ჩართო, აი ზუსტად ანალოგიური ჩვეულებრივი მომენტით იჩდა ეს ადამიანი მაგიდასთან და ისეთი ფოტო იყო გამოტანილი მის ინსტაგრამ გვერდზე. პრეზიდენტ მაკრონს, საფრანგეთის პრეზიდენტს ჰქონდა ზუსტად ანალოგიური რამდენიმე დღის წინ ძალიან ცნობილ მსახიობებთან გამართა მან, მსახიობთან და მის მეუღლესთან, ბრიტანელ მსახიობთან და მის მეუღლესთან გამართა მან ონლაინ ზუმ შეხვედრა და ეხლა რა თქმა უნდა ამ შეხვედრის ფილიანი ჩანაწერი არისო სოციალურ მედიაში, მაგრამ იყო ფოტოები, სკრინშოტები ეგრეთ წოდებული, თვითონ აი ამ შეხვედრიდან, ჩანაწერიდან და შემდეგ ამას მოყვებოდა ტექსტი, რასთან დაკავშირებით იყო ეს ყველაფერი. ანუ ამ ყველაფრით მე იმის თქმა მინდა, რომ ადამიანური ნაწილი წამოვიდა უფრო წინ. საზოგადოება, მთელი მსოფლიო საზოგადოება და არა მხოლოდ ქართული საზოგადოება დაიღალა უკვე გაპრიალებული პოლიტიკოსებისგან. ჩვენ გვინდა დავინახოთ უფრო მეტად ადამიანური მხარე ამ პოლიტიკოსებისა. გვინდა დავინახოთ როგორ იქცევიან ისინი, როდესაც აი ამ პოლიტიკოსის კოსტუმს, ან პოლიტიკოსის საქმიან ნაწილს მოიხსნიან, როგორი დამოკიდებულება აქვთ ოჯახში, ყავთ თუ არა ცხოველები, მოწონთ თუ არა კონკრეტული საკვები, რას მიირთმევენ, როგორ იქცევიან თავისუფალ დროს და ასე შემდეგ. ეს კარგად მოირგეს იმ პოლიტიკოსებმა, რომლებიც თანამედროვე დაზრონებენ, რომლებიც თანამედროვეები არიან და ძალიან ეფექტურად იყენებენ ამას კომუნიკაციისათვის. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არის ჯერ კიდევ ესეთი ტრადიციული ნაწილი პოლიტიკოსებისა, რომელიც ამას მკლად ესე ვერ ამან მათ ვერაუბეს ამ თანამედროვე მოთხოვნებს. ხარი აი ამ შემთხვევაში არ შეიძლება არ გამოვარჩიოთ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი, რომლის გვერდი მთლიანად არის მოცული აი ამ ოფიციალური ნაწილით, მისი საქმიანი რეპუტაციით, მისი საქმიანი დაპრიალებული ფოტოებით, მისი ტექსტით, რომელიც არის ყოველთვის მომზადებული პროფესიონალების მიერ და ასე შემდეგ. ახლა მე ვერ გეტყვით, რომ ბორის ჯონსონი ნაკლებად ეფექტური არის კომუნიკაციის თვალსაზრისით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდა თაობას უკვე აღარ აინტერესებს ამის ნახვა, ახალგაზრდა თაობას აინტერესებს სხვა რამის დანახვა უკვე პოლიტიკოსებისგან. აი COVID პანდემია მოიტანა კიდევ თავისი მრავალი გამოწვევასთან ერთად, რა თქმა უნდა, კიდევ მოიტანა უმნიშვნელოვანესი გამოწვევა პოლიტიკოსებისათვის. ირისპირ შეხვედრები საზოგადოების წევრებთან პრაქტიკულად აღარ ხდება, ხო? სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში. ამიტომ პოლიტიკოსებს დასჭირდათ უნარების შეძენა, რაც მათ დაეხმარებოდათ, რომ ტექნოლოგიები ეფექტურად გამოეყენებინათ საკუთარი საქმიანობისათვის. იქნებოდა ეს დაუშვა წინა საარჩევნო კამპანია, იქნებოდა ეს უბრალოდ შეხვედრები საზოგადოებასთან და ასე შემდეგ. და ამ ხრივ ძალიან საინტერესო კომუნიკაცია განახორციელა ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა, რომელსაც ჰქონდა ყოველდღიური იოგა ჩართვები, იოგას ვარჯიშის დროს ჩართვები პირდაპირ ეთერში ონლაინ და ის საზოგადოებას ასწავლიდა კონკრეტული ასანა რა, ან ვარჯიშის ნაწილები, მოკლედ რა მნიშვნელობის მატარებელი იყო, რამდენად ეფექტური იყო ამის გამოყენება და ასე შემდეგ. და ამ მომენტში თან ის ასევე რა თქმა უნდა პასუხობდა ხოლმე კონკრეტულ კითხვებსაც, რაც საზოგადოების ნაწილს ჰქონდა და იქ უწერდნენ მონაწილეები, რომლებიც ესწრებოდნენ ამ შეხვედრას. ეს კითხვები იყო სხვადასხვა თემაზე, მაგალითად COVID-ს რაც ეხებოდა, სტატისტიკა, იყო ასევე კითხვები დაუშვათ იქ დახმარებებთან დაკავშირებით, სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები რა იქნებოდა, როგორ ებრძოდა სახელმწიფო ამ COVID პანდემიას და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერ რაღაც რამეზე, უბრალოდ ამ ადამიანმა იპოვა მეთოდი, როგორ შეიძლებოდა აი ეს მოსაბეზრებელი
დაუშვათ რუტინული შეხვედრა საზოგადოებისათვის, რომელიც ხშირად არის ხოლმე ფორმალობა, ეფექტურად გადაეთარგმნა კომუნიკაციაში, რომ მათთვის მიეწოდებინა საჭირო ინფორმაცია, ოღონდ ეს არ ყოფილიყო რაღაცა დამღლელი, არაფრის მომტანი და ასე შემდეგ. Да, ამან იმუშავა, ძალიან კარგად იმუშავა, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრის პოპულარობა გაიზარდა საკმაოდ ინდოეთში ამის მერე და ინდოეთის მოსახლეობამ დაინახა, რომ პრემიერს ჰქონდა რაღაცა გეგმები, მაგალითად აი ამ COVID პანდემიის წინააღმდეგ, როგორ უნდა ებრძოლა უბრალოდ მასთან. ეს ერთგვარად ანგარიშს აბარებდა ყოველდღიურად, აი რა გააკეთა გუშინ ამ მიმართულებით და ასე შემდეგ. ანუ საზოგადოება იყო ინფორმირებული პრემიერ-მინისტრის მიერ პირდაპირ რა ხდებოდა მათთვის ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში. ოღონდ ამას ისაკეთებდა ძალიან ეფექტურად და არამოსაბეზრებელი რაღაცა ჩართვით და ასე შემდეგ. ეხა რა ხდება ამ ხრივ საქართველოში? მოდი პარ გამიხილოთ ეს ნაწილიც და თუ თქვენ რამე კითხვები გექნებათ, მე სიამოვნებით გიპასუხოთ. საქართველოში 2020 წელს ჰქონდა საპარლამენტო არჩევნები. ჩემი მოლოდინი, სიმართლე რომ გითხრათ, მე თებერვალში დავწერე კიდეც ამის შესახებ, იყო ის, რომ აუცილებლად ქართველი პოლიტიკოსები გააქტიურდებოდნენ სოციალურ მედიაში, ოღონდ ეს არ გამოიხატება იმით, თუ მე რამდენ რეკლამას დავდებ სოციალურ მედიაში და რა ტიპის ტექსტს დავარეკლამებ, ანუ ჩემი დაპირებები რა არის და ასე შემდეგ. არამედ რატომღაც მქონდა მოლოდინი, რომ ისინი ძალიან მოკლედ მოერგებოდნენ აი ამ თანამედროვე მოთხოვნებს და უფრო სხვა ტიპის კომუნიკაციას, აი პირისპირ კომუნიკაციას, ადამიანურ კომუნიკაციას წარმოაჩენდნენ საზოგადოებასთან. მე მგონი ერთ-ერთ თქვენგანს აქვს მიკროფონი ჩართული, თუ არსები ალეკოს და რამე კითხვა ხო არ გაქვთ? მე მაქვს კითხვა, შეიძლება დაგისვათ? კი, რა თქმა უნდა. ჩემს მოსაზრებას გამოთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, კარგია და მისასალმებელია, როცა პოლიტიკოსები ასეთ ნაბიჯებს დგანან და უშუალოდ კონტაქტში არიან ხალხთან, მაგრამ ანუ რომ წარმოვიდგინოთ ეს საქართველოს მაგალითზე. მაგალითად, ანუ ჩვენმა ნებისმიერმა, ანუ არ აქვს მნიშვნელობა პრემიერი იქნება, პრეზიდენტი, მოხელემ, საჯარო სახელმწიფო მოხელემ, მინისტრმა ნებისმიერმა, რომ მაგალითად იოგის გაკვეთილი ან ცეკვის გაკვეთილი ჩართოს და ასე საუბროს მაყურებელს კონკრეტულ საზოგადოებას საჯაროდ. ამას მოხდება ძალიან დიდი აჟიოტაჟი და ნეგატივი, რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ თითქმის ოჯახი, ანუ აი როცა აქვეყნებენ მინისტრები თავისი ოჯახის ფოტოებს სოციალურ მედიაში, ყოველთვის ნახეთ როგორი ოჯახი ყავს, ანუ აი ყველაფრის განხილვა ხდება და თვითონ მისი პირადი სივრცე იკარგება ამით, ანუ და ანუ მას თიმოსაზრება მაქვს, რომ ჩვენთან საქართველოში და ალბათ სხვა ქვეყნებშიც, მაგრამ უფრო ნაკლებად, ანუ ჩვენთან ეს ძალიან არის, აი იმის ცხოვრება ძალიან ერთო საზოგადოება, ძალიან აინტერესებს შიერი ქვეყანა, ბევრი პოლიტიკოსი გაუჩნდება, რომელიც იტყვის, რომ აი შიერი ქვეყნის პრემიერი შეიძლება ვთქვათ, იოგას აკეთებდეს, ან ცეკვის გაკვეთილს ატარებდეს და ანუ ნეგატივი გამოჩნდება ძალიან. ოკეი. ანანო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე გამოხატეთ თქვენი მოსაზრება. ნამდვილად მივესალმები ამ ასეთ განსხვავებულ აზრს, მაგრამ აქვე დავამატებ ერთ უმნიშვნელოვანეს რაღაცას. პირველ რიგში არაფერ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ ყველა მიოგას გაკვეთილები ატაროს და გამოიტანოს. იოგას იმიტო აკეთებდა ინდოეთის პრეზიდენტი, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მეთოდი არის ვარჯიშის და ასე შემდეგ ინდოეთში, ანუ იქ ამას არანაირი ნეგატიური დამოკიდებულება არ მოყოლია, რომ როგორ ბედავს პრემიერ-მინისტრი და აკეთებს იოგის გაკვეთილებს, როდესაც თავზე ქვეყანა გვექცევა. პირიქით, იქ არის ეს ცხოვრების წესი, რომელთაც იწყება შენი დღე და აქედან გამომდინარე ამ ადამიანმა ზუსტად იმიტომ გამოიყენა ეს როგორც ეფექტური მეთოდი. ანუ ეს არ გამოუყენებია სხვა პრეზიდენტს, ან სხვა პრემიერს, ან სხვა პოლიტიკოს სხვა ქვეყანაში, სადაც ეს არ არის ყოველდღიური რუტინის ნაწილი. მიხვდით, რისი თქმა მინდა? ჩვენთან რა თქმა უნდა არავინ არ ამბობს, რომ იოგის გაკვეთილები უნდა ატაროს ვინმე, ან პრეზიდენტმა, ან პრემიერმა. არა, ამას არ ვამბობ, რომ იოგის გაკვეთილები აუცილებელი, ანუ
ჩვეულებრივი რაღაც ცხოვრებისეული, რაც ხო, ჩვენ შეგვეხება. აი ამის ხაზგასმა მინდა ანა ზუსტად. ანუ როდესაც ეს პოლიტიკოსები აჩვენებენ საკუთარ ყოფას, საკუთარ ადამიანურ ნაწილს, ისინი ხას არ უსვამენ არავითარ შემთხვევაში, რომ ისინი დგანან ვიღაცაზე ზემოთ. არავითარ შემთხვევაში ამის ხაზგასმა არ ხდება. პირიქით, ზუსტად ამაზე გელაპარაკებოდი წეგან, რომ ადამიანური მომენტი უნდა აჩვენოთ თქვენ ამის. ანუ ის კი არა, რომ მე მაგალითად ესეთი კონკრეტული ნაძვის ხედავდი, ხა გამახსენდა უბრალოდ, იმიტომ რომ ახალი წელი ახალი ჩავლილია. აი მე ესეთი ნაძვის ხე მქონდა და ასეთი სათამაშოები დავკიდე და ესეთი განათება მქონდა, ან ჩემ შვილებს ესეთი საჩუქრები მივეცი. ამაზე კი არ არის საუბარი. არა, პირიქით, როგორ იღლება პოლიტიკოსი ისევე როგორც ჩვენ ყველა. როგორ შეიძლება მას კონდეს რაღაცა ადამიანური სისუსტეები? ნებისმიერი რამ რაც შეიძლება იყოს. ეს რაღაცას არ ვიცი, მოშივდა და რაღაცა სენდვიჩი იყიდა, ან რაღაც ხაჭაპური იყიდა, ერთლარიან თუ 50-ეთრიან თუ 70-ეთრიან, მნიშვნელობა არ აქვს. კონკრეტულად ერთ რაღაცაზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი, არამედ მათი ადამიანური მხარის წარმოჩენაზე არის ლაპარაკი. და პირიქით, თუ ჩვენ ვაჩვენებთ, რომ პოლიტიკოსი ვიღაცის ნაირია, ზუსტად უფრო მეტად გაიხსნება ამ ადამიანებს შორის ურთიერთობა და ის ბარიერი, რაც დღევანდელ დღეს პოლიტიკოსებსა და საზოგადოების ჩვეულებრივ წევრებს შორის არსებობს, ჯიპებიდან დანახული და ასე შემდეგ. ან ვიღაცა მდიდარია, ან ის ამდენ ხელფას იღებს. მოიხსნება ეს ყველა. ფათაშორის ჩემი აზრით, თამაშია, იმიტომ საუბრობენ ადამიანები, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ რა არის ქართული პოლიტიკოსების ყოველდღიური ცხოვრების წესი. და იმ სიუჟეტებს, რასაც გვაჩვენებს ტრადიციული მედია, აღარავინ აღარ იჯერებს, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ეს არის დადგმული. ხო, აი ხო, აჩვენები ხოლმე წინას არჩევნად განსაკუთრებით ერთი დღე პოლიტიკოსის ცხოვრებიდან. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ის ამ შემთხვევისთვის ემზადება სპეციალურად. ანუ მან ჩართვა კი არ გააკეთა სოციალურ მედიით. არამედ ეს არის დამონტაჟებული, წინასწარ დადგმული, იქ ვიცით, ვინ უნდა შემოვიდეს როგორი ჭიქი ხელში და რა უნდა ქნას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მე მგონია, რომ პირიქით უფრო დაახლოვებს პოლიტიკოსებს საზოგადოებასთან და ამას რა თქმა უნდა 100%-იანი დადებითი ეფექტი არ მოყვება არც ერთ სახელმწიფოში, არც არ მოხოლია ამას დადებითი ეფექტი, რა თქმა უნდა, და არც ამ შემთხვევაში არ მოყვება, მაგრამ თუ ამას არ გააკეთებს ქართველი პოლიტიკოსი, მალე ძალიან მალე საერთოდ დაიკარგება კავშირი ახალგაზრდა თაობასა და პოლიტიკოსებს შორის. იმიტომ რომ ნიჰილიზმი ამ ქვეყანაში პოლიტიკის მიმართ იზრდება და ეს მხოლოდ იმიტომ არ არის გამოწვეული, რომ ვიღაცა ეფექტური მენეჯერია ან არაეფექტური მენეჯერია. აი ახალგაზრდა პოლიტიკოსების მიმართ, რომლებსაც არ ქონიათ შესაძლებლობა, რომ ხელისუფლებაში ყოფილიყვნენ, თქო არა გვაქვს ჩამოყალიბებული მიდგომა არა, როგორი ადამიანი შეიძლება იყოს ის. მაგრამ ჩვენ გვაქვს უკვე ჩამოყალიბებული ჩვენი დამოკიდებულება, როგორი, ანუ როგორი მენეჯერი არ ვიცით, მაგრამ როგორი ადამიანია უკვე გრძნობთ ამას. რითი? ზუსტად იმით, თუ როგორი კომუნიკაცია აქვს მას საზოგადოებასთან. რატომ ცდილობენ პოლიტიკოსები წინას აარჩევნოთ საქართველოში და სხვაგან, მაგრამ ჩვენთან უფრო აქტიურად, ანუ ღარიბ ქვეყნებში უფრო აქტიურად, რომ ჩავიდნენ იქ, სადაც ცხოვრობს მოსახლეობის დიდი ნაწილი და პირისპირ შეხვდნენ. რატო აკეთებენ ამას? იმიტომ რომ მათ ეუბნებიან, რომ აი მე შენთან ვარ. ოღონდ ეს არ უნდა დაავიწყდეთ შემდეგი 4 წელი თუ 5 წელი, რამდენწლიანი შუალედიც არის საპარლამენტო არჩევნებში. მიხვდით რას ვამბობ? აუცილებელია და სოციალურმა მედიამ მისცა მათ ეს საშუალება, რომ ყოველდღიური კომუნიკაცია ჰქონდეთ ამ მრჩეველთან, ისე რომ არ იყოს აუცილებლობა, რომ ვიღაცა სადღაცას ჩავიდეს. როდესაც დაიწყო საქართველოში პანდემია, უბრალოდ სოფლიოში პანდემია და გამოცხადდა და ჩვენ 1 მარტიდან 2020 წლიდან ვართ პრაქტიკულად ლოკდაუნის სიტუაციაში, მე მართლა მქონდა იმის მოლოდინი, რომ ტექნოლოგიებს უფრო მარტივად და ეფექტურად გამოიყენებდნენ ქართველი პოლიტიკოსები. ამ შემთხვევაში მთავრობაზე არ მაქვს საუბარი, არც ხელისუფლებაზე, არც მართლა გუნდზე მხოლოდ ამხოლოდ. არა, ზოგადად პოლიტიკოსებს გულისხმობ. მაგრამ ძალიან ნაკლებად მოხდა კომუნიკაციის ამ მეთოდის გამოყენება.
რეალურად არჩევნებში მონაწილე პოლიტიკოსების მხრიდან. თუმცა ეს იმდენად მნიშვნელოვანი რამ არის, რომ აი ზოგიერთი პოლიტიკოსი, რომელიც არ იყენებდა ახამდე სოციალურ მედიას, სულ ამ სიტყვის მნიშვნელობით უნდა ვაღიარო, იძულებული გახდა, რომ გაეხსნა სოციალური მედია გვერდი, იქნებოდა ეს Facebook-ი, Instagram-ი თუ Twitter-ი, არ ვიცი, რომელსაც ისთვლიდა უფრო ეფექტურად, რომ ასე დაემყარებინა კომუნიკაცია საზოგადოებასთან, იმიტომ რომ სხვა საშუალება აღარ არსებობდა. მაგრამ რადგან მათ არ ქონდათ შესაბამისი გამოცდილება, ან ზოგიერთი მათგანი ამას არ იყენებდა ძალიან ეფექტურად და რეალურად ჩვენ ხედავდით მხოლოდ და მხოლოდ სარეკლამო პოსტებს, სადაც ეს ძალიან დაალაგებული ფრაზები, და უშუალოდ პოსტერების მეშვეობით თუ კონკრეტული ადამიანის ფოტოს ქვეშ იყო მოთავსებული დაპირებები და ასე შემდეგ. ანუ შეხება არ ხდებოდა, უკუკავშირის მიცემაც კი პრობლემა იყო, იმიტომ რომ უკუკავშირი ხორციელდებოდა არა პირდაპირ რეჟიმში და ჩვენ როგორც ამორჩევოს არც ვიცოდით ვინმე კითხულობს ამ ჩვენს უკუკავშირს, აი მე როი კომენტარები წერ, ვინმე ამას კითხულობს თუ არა. კითხვის დასმის საშუალებაც არ მქონდა კონკრეტულ ნაწილში და უშუალოდ ვიღაცა საერთოდ ცხრილავდა მთლიანად ამ კითხვების ნაწილს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პრობლემა არის, ძალიან დიდი პრობლემა არის. და თუ ამ ნაწილში პოლიტიკოსებმა არ გაუმჯობეს ეს საკუთარი უნარები, ძალიან გართულდება შემდგომში უკვე არჩევნებზე ახალგაზრდა თაობის განსაკუთრებით მობილიზება. იმიტომ რომ თქვენი ცხოვრება, ახლა მე რასაც გიყურებთ ამ ფოტოებზე ხვდები, სტუდენტები ხართ, ხო? ალბათ 30 წლამდე, ჰა, 35. თქვენი ცხოვრება იწყება სოციალური მედიით. თქვენი ცხოვრება, დილით რო იღუძებთ, პირველი რას აკეთებთ? იწყებთ სკროლვას, ხო? არა აქვს მნიშვნელობა რომ სოციალურ მედიას სკროლავთ. სკროლავთ. ამიტომ თუ იქ პოლიტიკოსი არ არის წარმოდგენილი, ის თქვენ ცხოვრებაში აღარ იქნება. და ტრადიციული მედია მიუხედავად მთელი მისი გავლენისა, ვეღარ მოახდენს თქვენზე ისეთ ეფექტს, რომ თქვენ მოგინდეთ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვა ან გაგება რაღაცეებისა კონკრეტული პოლიტიკოსების შესახებ. და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ თუ ნიჰილიზმისკენ წავალ და თქვენი თაობა იქნება აი ამ ნიჰილიზმით დატვირთული, ძალიან გაგიჭირდება თქვენს, ჩვენს და სახელმწიფოს ქვეყანასაც. ლუსის აქვს შეკითხვა, როგორც ხედავ? ისმენ. დიახ. გამარჯობა პირველ რიგში, ძალიან საინტერესო ლექცია და მაინტერესებს. ანუ გასაგებია თქვენი მოსაზრება და გეთანხმებით მინდა გითხრათ იმაში, რომ გულწრფელობა დღევანდელ დღეს ყველაზე რავი მიმზიდველი არის ალბათ და ყველაზე საინტერესოც არის, მითუმეტეს როდესაც პოლიტიკოსი არის გულწრფელი, რა თქმა უნდა, ნუ გეთანხმებით იმაში, რომ უნდა იყოს, მაგრამ საქმეც იმაში არის, რომ არ არის და ძალიან ცოტა არის ასეთი პოლიტიკოსები. მაგრამ ისიც არის ალბათ, რომ ვინც არის გულწრფელი პოლიტიკოსი და მე რამდენიმე ერთი, ნუ მართალია ცალხელზე გვაქვს ჩამოსათვლელი ასეთი პოლიტიკოსები, მაგრამ პირადად ვიცნობ ასეთ პოლიტიკოსებს, რომ აი ყველაზე გულწრფელად უნდათ, რომ საქართველოს წავიდეს წინ, შეცვალონ რაღაცა, მაგრამ იმის მაგივრად, რომ ხალხის მხარდაჭერა მიიღონ, იღებენ ხალხის მიერ ნასრულ ტალახს და ქვეებს. თქვენი აზრით, ანუ რაში მდგომარეობს პრობლემა? რატო არ ვაქცევთ ყურადღებას გულწრფელ ადამიანებს და რატომ ვითხოვთ ერთ-ერთი ადამიანის მიერ მართვობას და არა ჩვენ მიერ მართვობას, ანუ დემოკრატიას? კი ბატონო, ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის. უბრალოდ მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი ლექციის თემას ცილდება, თუმცა ამას ვერანაირად გვერდს ვერაული, აუცილებლად უნდა გიპასუხოთ ამაზე, ჩემი მოსაზრება რაც არის. და რაც მე წამიკითხავს, იქიდან გამომდინარე დასკვნა რაც არის მოკლედ ამ საკითხთან დაკავშირებული. ჩვენ არ ვართ სამოქალაქო საზოგადოება, ლუსი. მიუხედავად მთელი ჩემი გულის ტკივილისა, როდესაც მე ამას ვამბობ, ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება არ ვართ. რას ნიშნავს ახლა ეს? ჩვენ არ ვართ ადამიანები, ჯგუფი, ჩვენ არ ვართ საზოგადოება, რომელსაც თავისი საკუთარი უფლება, მოვალეობები კარგად აქვს გათვითცნობიერებული. ოღონდ ამ შემთხვევაში უფლება მოვალეობებში მე გულისხმობ ფრას: რა უნდა გავაკეთო მე სახელმწიფოსათვის და რისი უფლება მაქვს მე?
რა უნდა მოვითხოვო მე, რა მეკუთნის და რა პასუხისმგებლობა უნდა წავიდეს ჩემი მხრიდან და რა უნდა მივიღო სანაცვლოდ. აქტიური მოქალაქეობაზე საუბარი ხო მართალია? კი ბატონო, კი, სამოქალაქო საზოგადოება აქტიური მოქალაქე არ ვართ ჩვენ. ეს არის ძალიან მცირე ნაწილი საზოგადოებისა, რომელსაც აქვს ამის შესახებ ინფორმაცია და ის მცირე ნაწილი ყოველთვის ვერ ახერხებს მობილიზებას, რომ რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში საკუთარი მოსაზრება გამოხატოს აქტიურად. აქედან გამომდინარე, ჩვენ აი ძალიან დიდი დაღი დაგვასვა ამ 70-წლიანმა მართლობამ საბჭოთა კავშირისამ, რომელმაც შეაჩვია კონკრეტული თაობები იმას, რომ სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს ხალხზე და სახელმწიფო იღებს ადამიანების მაგივრად, მოქალაქეების მაგივრად რაღაცა გადაწყვეტილებებს. ბოდიში ასე არ მოქმედებს დემოკრატიაში. დემოკრატიის მთავარი პრინციპი რაში მდგომარეობს? მე ერთი კონკრეტული მოქალაქე პასუხისმგებლობას ვიღებ, რომ ავირჩიო ჩემი წარმომადგენელი საკანონმდებლო სივრცეში, თუ აღმასრულებელში, თუ სასამართლოში, სახელმწიფო სისტემას გააჩნია, სად როგორი არჩევნებია და ასე შემდეგ, და ის მოქმედებს ჩემი პასუხისმგებლობის ქვეშ. ანუ მე მას კონკრეტულ უფლება მოსილებას ვაძლევ, მაგრამ ის ანგარიშვალდებული არის ჩემთან. მე უნდა ჩავიბარო მისგან ანგარიში, რასაკეთებს ის აი ამ ვადაში, რომელთაც მე მას ვირჩევ. ჩვენ ხო ამას არ ვაკეთებთ? ჩვენ ვირჩევთ ადამიანს დღევანდელი კვერცხისთვის და არახვალინდელი ქათმისთვის. დღევანდელი კვერცხი ძალიან კარგად მესმის, რომ უნიშნელოვანესია გარკვეული ოჯახებისათვის. რაზეა ახლა ლაპარაკი? ვიცით ხო 900,000-ზე მეტი ადამიანი არის რეგისტრირებული როგორც აუცველი. 3,700,000-იან სახელმწიფოში. ეს არის კატასტროფა. მან არ მესმის მეს. მაგრამ თუ არ მოხდა სამოქალაქო საზოგადოებად გარდაქმნა, აი ეს 900,000 ადამიანი მუდმივად ზრდადი ციფრი იქნება. ის არასოდეს არ ჩამოვა ქვევრი. და შესაბამისად არც ეკონომიკა განვითარდება, არც საჯარო მოხელეებს არ გაუჩნდებათ პასუხისმგებლობის გრძნობა ჩვენდამი და არც ჩვენ არ მოვეპყრობით პასუხისმგებლობის ჩვენს სოცხლები ვართ. კი, გორი ქალბატონ ჯულის გაუჭედა დაველოდოთ 1-2 წუთი. კი ბატონო, ვართ, ვართ. მე შემეკვნა, მე მგონი პრობლემა არ არის. პრობლემა ეხა დაკიდრობით, აი სპეციალურად ორი დივაისით ვიყავ შესული, იმიტომ რომ გარკვეული პრობლემა აქვს ამ ჩემს კომპიუტერს და მოკლედ ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ამისთვის. ამიტომ თუ ჩვენ არ ვიზრუნებთ განვითარებაზე, თუ ჩვენ არ ვიზრუნებთ ჩვენი საზოგადოების მობილიზებაზე, არაფერი არ გვეშველება, არასოდეს და შესაბამისად ვერც ვიღაც პოლიტიკოსის ნდობა არ გვექნება, არავის ნდობა და არც დავიჯერებთ და ასე შემდეგ. ეხა კითხვა არის ბოდიში, ზეპირის სახით ხდება შეკითხვის დასმა, ხელისაწერის ფუნქცია გამოყენეთ კითხვა. აა, უკაცრავად მე მგონია მე მწერდით. ხო, აი ეს არის დიდი პრობლემა, ლუსი. თქვენს კითხვას თუ ვუპასუხე სწორად და თუ გაგეცით პასუხი. იმიტომ რომ კი, უნდა დავიჯეროთ პოლიტიკოსებს, მაგრამ ეს დაჯერება ვერ მოვა ჰაერიდან. ორმხრივი გზა არის. პოლიტიკოსმა უნდა გადმოდგას ჩვენსკენ ნაბიჯი და ჩვენც უნდა გადავდგათ პოლიტიკოსისაკენ ნაბიჯი. სხვანაირად ვერ ვიმოქმედებთ, ვერანაირად. ხო, ანუ ყველაზე მეტად იმაზე გავამხილე. გავაგრძელოთ თუ კიდევ არის კითხვები?
ხო, ანუ ერთ რაღაც სიტყვი. ყველაზე მეტად იმაზე გავამახვილე ყურადღება, რომ ის გულწრფელი ადამიანები, რომლებსაც უნდათ რეალურად რო სიმართლე დაგვანახონ, თუნდაც ის, რომ დემოკრატია არის სწორი მიზანი და არა დიქტატურა, აი ამის შემთხვევაში ჩვენ ვესვით, აი ამიტომ ზუსტად ჩვენ არ ვენდობთ მას და გონია რომ სისულელეს ლაპარაკობს, როდესაც რეალურად გულწრფელად გულაპარაკება და ამ ადამიანს არ სურს, რომ თვითონ იყოს ჩვენი მართველი, უნდა რომ თვითონ ადამიანებს მოუწოდოს, რომ თვითონ იყვნენ საკუთარი თავის მართველები. და ხო, აი როგორც თქვენ თქვით, რა თქმა უნდა გამეცით პასუხი, ჩემი აზრითაც განათლება არის და რაღაცნაირად პირველ რიგში განათლება არის მაინც საწესი სწორი არჩევნისა. კი ბატონო, განათლება არ იქნება ფიზიკურად ვერაფერზე ვერ გავალთ. ვერანაირი განვითარება ვერ ექნება ამ ქვეყანას, გამორიცხულია ეს. ოღონდ განათლება არნიშნავს დიპლომის აღებას, უნივერსიტეტში სწავლას და მერე აი რაღაცა ამ დიპლომის ფრიალს, რომ აი მე ხუთი დიპლომი მაქვს, ან მე სამი დიპლომი მაქვს, ან მე 27. აბსოლუტურად. განათლება სხვა რაღაცა არის, როდესაც ჩვენს პასუხისმგებლობებს ვიაზრებთ. რა პასუხისმგებლობა გაგვაჩნია ჩვენ სახელმწიფოში, რა უფლება გვაქვს და როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი უფლება და რა მოვალეობები გვაქვს ამასთანავერთად. იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ამ უფლება. აქვე აი არ შემილია არავღნიშნო მივაბავ ზუსტად ამ თემას, უმნიშვნელოვანეს საკითხს, როგორიც არის არჩევნები და არჩევნებში მონაწილეობა, ხო? 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები რა დაჯდა თქვენი აზრით? აი ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. რამდენი გადაიხადა სახელმწიფომ, ქვეყანამ, თითოეულმა თქვენთაგანმა იმაში, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩაგვეტარებინა? რა ფიქრობთ? ეს იყო 13 მილიონი. 13 მილიონი? 60 ხო? 60 მილიონამდე დაჯდა, დიახ. ესე იგი 42 მილიონი დაჯდა პირველი ტური, 42 მილიონზე ცოტათი მეტი და შემდეგ ამას დაემატა, რა თქმა უნდა, მეორე ტურის თანხაც. ეს თანხა არის ძალიან ბევრი ისეთი ქვეყნისათვის, როგორც მოსახლეობის თვალსაზრისით, ასე ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, ასე პანდემიის გამო ძალიან ძიმე პირობებში, ჩიხში შესული პრაქტიკულად ეკონომიკური სიტუაციის თვალსაზრისით, ისეთ ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამაზე უარის თქმა. ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა მივიღოთ არჩევნებში ყოველთვის მონაწილეობა, თუმცა ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ფორმალობა. და როდესაც მე იქ მივდივარ და არ მაქვს წარმოდგენა, რას ვაკეთებ, ვის ვირჩევ, რატომ ვირჩევ ამ ადამიანს, რა თქმა უნდა ეს წყალში გადაყრილი თანხა არის. თუ ერთის მხრივ მე ამიტომ მაგალითად ბრალს ვდებ პოლიტიკოსს, ხო, რომ მან არ გამოიყენა ეფექტურად მთელი ეს პერიოდი იმისათვის, რომ თქვენამდე ამ მრჩევლამდე მოსულიყო, ასევე ჩვენი ბრალიც არის, ჩემი როგორც ამომრჩევლის, თქვენი როგორც ამომრჩევლების. მეც არ წავედი ამ ორ მხრივ გზაზე, მეც გავჩერდი და ველოდებოდი, როდის მოვიდოდა ჩემთან ვიღაც პოლიტიკოსი. აი ეკას აქვს კითხვა, როგორც ხედავ, გისმენთ ეკა? ეკა ჭელიძე. დიახ. თქვენ როცა საუბრობთ განათლებაზე, უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ განათლება ეს თუმცა ჩვენც არ ვიცით რეალურად უმეტესად რა არის განათლება, იმიტომ რომ არასწორად უყურებთ ამ ასპექტშიც და ყველაზე ნაკლებად არის ალბათ ყველა პოლიტიკური ლიდერის მიმართულებით ამბობ ამას. არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს არ აქვს ორიენტირა დაღებული ის, რომ განავითაროს საკუთარი ქვეყანა, მიხედოს ახალგაზრდობას, აწიოს შესაბამისად განათლების დონე და ხარისხი. თუმცა ეს ალბათ ნარატივის ზონაზე ყველა მისაც კარგად ვიცით. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს, როგორ შეაფასებით ახალი ზელანდიის ჩვენს ყველაზე ესეთ საყვარელ, ასე ვთქვათ, ფიგურას, რომელიც ძალიან აქტიურად ჩანს სოციალურ სივრცეში, ქალს, რომელიც აი არ მართლა ალბათ ჩემი დილა იწყება მისი პოსტებით, შეიძლება ითქვას.
ებატონო, ახალი ზელანდიის პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი არის, ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი არის, აი ძალიან საინტერესო რა მოხდა. პირველ შეკითხვას რო დავუბრუნდეთ ისევ, სადაც ერთ-ერთმა თქვენმა კოლეგამ გამოთქვა მოსაზრება, რომ აი ეს რო აჩვენონ ქართულმა პოლიტიკოსებმაო, დიდი აჟიოტაჟი იქნება მოკლედ საზოგადოებაშიო. როდესაც ის აირჩიეს ახალ ზელანდიაში პრემიერ-მინისტრად, ძალიან მალე მას მოუწია ბავშვის გაჩენა. ძალიან მალე და მახსოვს ჩანაწერი, როდესაც ჟურნალისტები დახვდნენ მას სამშობიერო სახლიდან, როდესაც ის გამოვიდა და ეკითხებიან, რომ კი, მაგრამ როგორ აპირებთ ახლა თქვენ პრემიერ-მინისტრობას, რა, აი როგორ უნდა გააგრძელოთ ახლა თქვენ პრემიერ-მინისტრობა, როდესაც ნუ ის ბავშვი ეჭირა ხელში ეს ახალდაბადებული. აი ხელში ბავშვი ყავთ და ახლა როგორ გააგრძელებთ პრემიერ-მინისტრობას? და რაღაც გენიალური პასუხი გაცა, რომელიც მე რა თქმა უნდა სოციალურ მედიაშიც ძალიან დიდხანს ტრიალებ და ისევ ნებ მე ადამიანი ვარ. აი ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და როგორც ყველა ქალი, რომელიც აჩენს ბავშვს და ის მუშაობს პარალელურ რეჟიმში, როგორც სახში, ასევე მას აქვს თავისი საქმიანობა, კარიერა და ასე შემდეგ, მეც ასევე გავაგრძელებ მუშაობას. და აქედან გამომდინარე, არაფერი ამ პასუხში არ იყო საოცარი და ძალიან ხშირად დებდა ის პოსტებს, როგორ ეჭირა ერთ ხელში ბავშვი და მეორე ხელით აწერდა დოკუმენტებს ხელს, რომელიც კანონად იქცა შემდგომში, ან პირიქით რაღაც პეტიცია იყო, ან ასე შემდეგ. ანუ ჩვეულებრივ ნაწილს აჩვენებდა ის ცხოვრებისას. ჩვენთან იმიტომ არის ეს პრობლემა, აი გადახედეთ სამთავრობო გვერდებს, გადახედეთ მაგალითად პოლიტიკოსის გვერდებს და რას დაინახავთ იქ. ჩვენ ვხედავთ პოლიტიკოსებს, რომლებიც სამუშაო მაგიდასთან მაინც და მაინც აი ამ მდგომარეობაში ხედავთ. წინ აუცილებლად კომპიუტერი უნდა ედოთ, იმის მაჩვენებელია, რომ ისინი ვითომ მუშაობენ. ხელები აუცილებლად ერთმანეთზე არის გადაჯვარედინებული და ძალიან ჭკვიანური სახით, დალაგებული სახით, როგორც ისინი გვიყურებენ ჩვენ. აღარ არის ეს მისაღები. ეს ეპოქა დამთავრდა. გაპრიალებული პოლიტიკოსების ეპოქა დავამთავრეთ. რეალური პოლიტიკოსები გვინდა დავინახოთ ჩვენ. რეალობა რა ხდება, რეალობაში რა ხდება, როგორ არიან ისინი, როგორ იქცევიან, როგორი მშობლები არიან, რა სისუსტეები აქვთ მათ, იმიტომ რომ გამორიცხული ადამიანს დღევანდელ დღეს არ ქონდეს სისუსტე, არ არსებობს ეს, ოღონდ კარგად გაიგეთ, რასაც გეუბნებით, სისუსტის გამოვლენა არ ნიშნავს, რომ ვიღაცა ვიღაცას უნდა აგინოს, ან მისი რისხვა უნდა ვნახოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გონიათ ხოლმე, რომ აი სისუსტე გამოავლინა, მაინცდამაინც ის უნდა იყოს, რომ ვიღაცას შეურაცხყოფა მიაყენოს. არა, მეგობრებო, სისუსტის გამოვლენა სხვა რაღაცითაც შეიძლება. აი ადამიანური მომენტი. სახში მივიდა ადამიანი დაღლილი და თავის შულს ჩაეხუტა. და ან არ ვიცი კიდე რაღაცა ისეთი გააკეთა, ხო? ესეც სისუსტეა. ჩვენ ასეთ პოლიტიკოსებს ვერ ვხედავთ. და თუ ასეთი მიდგომით ვერ დავინახავთ პოლიტიკოსებს, გამორიცხული იქნება, რომ ეფექტურობა ჩვენი არჩევნებისა იყოს რაიმე შედეგზე ორიენტირებული. ანუ ვერანაირ ეფექტს ვერ მივიღებთ შემდგომი არჩევნებისათვის, იმიტომ რომ თქვენ ამას ვერ ხედავთ პოლიტიკოსებისგან და არც ითხოვთ ამას. არანაირი მოთხოვნაც არ არსებობს საზოგადოებისგან, რომ ასეთი რაღაც დავინახოთ. მე ხა ვეღარ ხედავ, კითხვა თუ არის, თუ შეიძლება რომ დასვათ კითხვა. თუ არა და შეგვიძლია გავაგრძელოთ ისევ საუბარი. აი კიდე ერთი მაგალითი ხო თქვათ, ამომიტივდა კიდე თავში. პრეზიდენტ ბაიდენის ინაუგურაცია ალბათ გაიგეთ, ხო? ყველა მოხდა იანვარში და მას მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება. რატომ? იმიტომ რომ თვითონ ბაიდენის ინაუგურაცია იმდენად მნიშვნელოვანი მოვლენა აღარ იყო, რამდენადაც ერთ-ერთი პოლიტიკოსი, რომელიც ბაიდენის კონკურენტი იყო წინა საარჩევნოდ, რომელიც არის სენატორი ბერნი სანდერსი, და ის მისი იქ დაფიქსირებული ფოტო, რომელიც შემდგომში მიმი გახდა და პრაქტიკულად სამი კვირაა უკვე, არა, ორი კვირაა უკაცრავად ტრიალებს მისი მიმები ყველგან. აი ეს არის კომუნიკაცია. აი ეს არის პოლიტიკოსის კომუნიკაცია. ოღონდ ბერნიმ ამაზე თვითონაც გააკეთა კომენტარი და თქვა, რომ
მე აი ეს გაგახსენებ თუნდაც შეიძლება სახელი და გვარი თუ ვერ მიხვდეთ მაგრამ ეს არის მოხუცია ადამიანი რომელსაც აცვია ძალიან ჩვეულებრივი ტანისამოსი იმიტომ რომ გარეთ ხდებოდა ეს ინაუგურაცია და ციოდა ძალიან და ხელზე უკეთია ხელთათმანები რომელიც კიკის კამზეროზის კი ზუსტად ეს არის დიახ ხელთათმანები აქვს რაღაცა ისე ძალიან სასაცილოც და მოკლედ ძალიან ისეთი მიმია ყოფითი ყოფითი ანუ არაფერი ზედმეტი ანუ მისი ფოტო იყო ძალიან ისეთი ყოფითი და შემდგომში ის გადაიზარდა აბსოლუტურად ყველა სიტუაციის ყველა მიმში და რაღაცა თელმა მსოფლიო ნახა ხო მისი მილიონობით ფოტოები მაგრამ ბერნი გამოვიდა და თქვა რომ ძალიან მიხარია იმიტომ რომ ბაიდენს აქ მაინც მოვუგეო თუ რეალური არჩევნები წავაგეო ეხა მთელი მსოფლიო იცის ვინ არის ბერნი სანდერსიო. მართლაც ამაში ვეთანხმები ნამდვილად. კითხვა შემოვიდა, კომპიუტერი თუ არ და ეკრანზე არ მიჩვენებს სამ წერტილსო. მე მგონი კი იმის დასმა უნდა, კითხვის დასმა ალბათ. ხელის აწევა. კი ბატონო, დასო ან ლუსი მაშინ კითხვა. დასვით კითხვა. გამარჯობათ. გამარჯობა. ისმენ. ანუ დღევანდელ საქართველოსში როგორი პოლიტიკური სიტუაციაც არის, იმაზე მინდა რამოდენიმე სიტყვა ვთქვა. ანუ გისმენდით და ძალიან ბევრ რაღაცაში თითქმის ყველაფერში გეთანხმებით. მაგრამ თქვენთან საქართველოსში არის თვითონ ცუდი სიტუაცია პოლიტიკის მხრივ. ანუ რატო გეტყვით? ხალხი ვარ თვითონ ისეთი, რომ ველოდებით, რომ პოლიტიკოსები რაღაცას გაგუკეთებენ. მე თვითონ 27 წლისა ვარ და რა ვიცი, ძალიან ბევრს მოვესწარი უკვე, რაც შეიძლება ამასაკში ნახო, შევარნაძის მთავრობას მოვესწარი. სააკაშვილის მთავრობას მოვესწარი და ბიზნეს მთავრობას მოვესწარი. და უკვე მე გავაცნობიერე რომ ეს მთავრობა, რავი, საქართველოსში არაფერს არ გვიკეთებს, შეიძლება სხვა ქვეყანაში აკეთებენ მთავრობები რაღაცებს, მაგრამ ჩვენ ხალხს არაფერს არ გვიკეთებენ, რასაც მე ვხედავარ, რაც მე ვუყურებ. მაგრამ რომ ვაკვირდები უფროსი თაობები ამას არ ხვდებიან თუ ვერ ხვდებიან, რავი, მე ვერ გავიგე. და რატო ახლა გეტყვით? ამდენი წელია საარჩევნო დაპირებებს ვისმენ და ძირითადად საარჩევნო დაპირება საქართველოსში არის რომ პენსიები გაიზრდება. ანუ ძირითადად საარჩევნო აგიტაცია ასე რომ ვთქვა, არის დამოკიდებული პენსიონერებზე. ანუ ახალ თაობაზე, ანუ 18 წლიდან ხო შეგვიძლია რომ ხმა მივცეთ არჩევნებში. და ჩვენზე არავინ არ ფიქრობს თითქმის. ჩვენზე არავინ არ აკეთებს გათვლას არჩევნებზე. სულ ყველა იმას ფიქრობს რომ პენსიონერები ასე ამ. კი ბატონო. ეს პრობლემა არის. ჩემი აზრით და ჩემი გამოსახედვით. თავისთავად მოდი მე გეტყვით რამდენიმე მომენტს თქვენ საუბარში. ჩვენ როგორც მეტყველებთ, ეს არის ჩვენი დამოკიდებულება ნებისმიერი საკითხის მიმართ. რა სიტყვებსაც ვიყენებთ, ზუსტად ასე ვფიქრობთ. თქვენ ცნობიერად ასე გამოდის. თქვენ როდესაც ახსენეთ იმის მთავრობა, ამის მთავრობა, ეს ბოდიში იმათი მთავრობები არ არის. ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლება არის. ანუ კი. როდესაც ვამბობთ, რომ ის ვიღაცის მთავრობაა, ზუსტად ამას გრძნობთ, რომ ის ჩვენი კი არ არის, ხუისია. არა, ეს უნდა მოუშალოთ პირველ რიგში ჩვენი დამოკიდებულებიდან, ჩვენი მეტყველებიდან. ჩვენი ხელისუფლება არის ეს. მიუხედავად იმისა, თქვენ მათ ხმა მიეცით თუ არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ ხელისუფლებაში კონკრეტული ძალა არის, ეს არის ჩვენი საქართველოს მოქალაქეების ხელისუფლება. ერთი. მეორე. სანამ აი ამ სიტუაციას ასე დამოკიდებულებას თქვენ არ შეიცვლით ხელისუფლების მიმართ, მანამდე კიდევ დიდხანს გვეგონება, რომ ვიღაცამ რაღაცა უნდა გაგვიკეთოს. არავინ არაფერს არ გაგვიკეთებს, თუ ამას ჩვენ არ მოვითხოვთ. ჩვენი გააქტიურება არის საჭირო. და მესამე, პოლიტიკოსებზეც გეტყვით და დამატებით და მე კიდევ მკითხეთ. რა თქმა უნდა, პოლიტიკოსები არ გააკეთებენ თქვენზე აქცენტს. მარტივი მიზეზიდან გამომდინარე. იმიტომ რომ თქვენ არ ახართ მარტივი სამართავი ჯგუფი. არ ხართ. კითხვებს დაუსვამთ. ამ მაგრამ მიხვედით თქვენ რომელიმე პოლიტიკოსის შეხვედრაზე? მოითხოვეთ იქ რომ აი მაჩვენეთ თქვენი ახალგაზრდული პროგრამა. ვინმესთან მიხვედით? კითხეთ რამე? კი, კი, ვარ ნამყოფი რამოდენიმე. და პასუხი რა იყო? პასუხი არ ყოფილა დამაკმაყოფილებელი, ანუ ჯერ წეხანდელზე. დამაკმაყოფილებელი არა, პასუხი საერთოდ თუ გაგცეს. კი, გამთეს პასუხი, მაგრამ არა დამაკმაყოფილებელი. და მე კიდევ დამატებით მიხვედით, მოითხოვეთ რომ რამე ცვლილება განეხორციელებინათ პროგრამაში? გალბატონო, თავიდან დავიწყებ მაშინ და ამ კითხვაზე უფრო ვრცლად გაგცემთ პასუხს.
ანუ მე მე არ მინდა პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობა არის სტუდენტების და მე მგონი სხვებსაც რომ მივცეთ პასუხის გაცემა, ეს კითხვის დასმის საშუალება კარგი იქნება. უბრალოდ მესმის თქვენი რასაც ამბობთ, მაგრამ ამავე დროს პასუხობთ რომ თუ განათლება არ იქნება პრიორიტეტი, ოღონდ ამას ჩვენ თვითონ არ მოვითხოვთ, საზოგადოების წევრები. არც ერთი პოლიტიკოსი საკუთარი ნებით ამაზე არ იზრუნებს. ჩვენი ვალდებულება არის მოთხოვნა. და მანამ სანამ არ დაკმაყოფილდება ჩვენი მოთხოვნა, ასე უნდა გავაგრძელოთ. მუდმივი მოთხოვნის რეჟიმში უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ მათ უნდა ისწავლონ ერთი უმნიშვნელოვანესი რამ, რომ ანგარიშვალდებულები არიან ისინი ჩვენი საზოგადოების თითოეული წევრის წინაშე. იმიტომ რომ ჩვენ ვიხდით გადასახადს, რომლითაც ისინი არსებობენ. ისინი მოდიან იმისთვის, რომ მათ აიღონ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადები და გააკეთონ ის შექმნან ის პოლიტიკა, ის საქმიანობა, რომელიც ჩვენთვის სასარგებლო არის. საზოგადოების დიდი ნაწილის მოთხოვნა და დაკვეთა რაც არის. მე ვხვდით, აი ეს არის უმნიშვნელოვანესი. და იქ მეორე ხარისხოვანია ისინი მე უკვე თავის პირად ცხოვრებას გვაჩვენებენ თუ არ გვაჩვენებენ. ოღონდ ესეც რა თქმა უნდა გარკვეულ კონტექსტში და ჩარჩოებში რო იყოს ჩასმული. ალბათ, მართლობა. დიტო, დიტო, მოიცი რასაც ამბობდი, დიახ, დიტო. ანუ მაგ ყველაფერს მე ვხვდები, რომ ეს ყველა ჩემი მთავრობა არის, ბიზნეს არჩეული მთავრობა, ჩემი მთავრობა მიავირჩიე. მიშას დროსაც მიავირჩიე. ეს ჩემი მთავრობა არის, მე მაგას კი ვხვდები, მე რო გადასახადს ვუხდი და მე ჩემი ფულით რო ხელფას იღებენ, მაგას ვხვდები მე და მე ვიცი რომ ჩემი სურვილები უნდა შეასრულონ, მაგრამ სხვა რაღაცა გითხარით, შეიძლება ცუდად გადმოვეცი მე მაგას გეუბნებოდი. ანუ ხალხი არა ცნობიერებს მაგას რომ მთავრობა ვალდებულია რაღაც მხრივ ამათ მიმართ. მაგრამ გეთანხმებით. სხვა რაღაცას გეუბნებოდით, ნახეთ, ძირითადად საარჩევნო დაპირება არის რომ პენსიები გაიზრდება. კი ბატონო და მამაზე 25 წლის ბიჭი რომ არ მე თუ კაცი ვარ და შვილი რომ ყავს ხო და პოლიტიკოსი რომ მოდის და მეუბნება რომ პენსიას გავზრდი მე ამით ვერ დამაინტერესებს ის პოლიტიკოსი უყურებ ფეისბუქზე და პენსიონერთან ის ისევ მაგაზე გიყვარი ზუსტად დიტო ეს ორმხრივი ქუჩა დიტო ეს ორმხრივი ქუჩა თქვენ თქვენი უნდა მოითხოვოთ რომ ის ამაზე წამოვიდეს რა თქმა უნდა თუ ის მოდის და გეუბნება რომ პენსიას გაგიზრდი ის თქვენ არ გაინტერესებთ არანაირად რა შუაშია თქვენთან პენსია თქვენ ხართ ახალი ძალა რომელიც 60-80 წელი ხდებით ამორჩეველი მიხვდით რა მხელა მაგას ამბობ ეს და ჩვენი არ ფიქრობთ ეს არის თავარი შეცდომა პოლიტიკოსების ანუ ეგ მინდოდა რომ მეთქვა თავიდანვე და თუ არ მომეწეს თავის თავად რა თქმა უნდა ამიტომ არ ხდება ჩვენი დაინტერესება პოლიტიკის მიმართ ნუ მე კი მაინტერესებს რაღაც მხრივ შეიძლება ჩართულიც ვიყო პოლიტიკაში მაგრამ ძირითად ნაწილს არ აინტერესებს და ესეც პრობლემა არის, იმიტომ რომ პოლიტიკა რო არ გაინტერესებს, არ ზრუნავ, არ მოქმედებს შენი ქვეყნის მომავალზე, ასე რომ ვთქვა, უხეშად. კი ბატონო, დიტო, გეთანხმებით. მართალი, ძირითადად ხალხის დამოკიდებულების ბრალია და პოლიტიკოსებსაც მე გაზდით ესეთი საქციელი და იქცევიან ისე როგორც გაზდით. კი ბატონო, და ჩვენ უნდა შევცვალოთ, დიტო, ეს ყველაფერი. აი ის რომ ამ ლექციას ეხა ესწრება 100-მდე ადამიანი, ეს უკვე კარგის ნიშანია, იმიტომ კი არა რომ ჩემს ლექციას ესწრებით, არა. თქვენ გაინტერესებთ ის თუ როგორ შეიძლება პოლიტიკოსებს მოსთხოვოთ რაღაცეები. ამიტომ ვამბობ, რომ ეს ორმხრივი ქუჩა არის. ჩვენ ვითხოვთ რაღაცას და ისინიც მოდიან ჩვენსკენ. სხვანაირად გამორიცხული არის ამ ქვეყნის განვითარება, ან დემოკრატიზაცია, ან წინსვლა, ან სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. დიტო, მადლობას გეტყვით და მოდი სხვასაც მივცეთ. ხო საშუალება. ა პერიგი, დიდი მადლობა და საინტერესოა ძალიან თქვენი ლექცია მომეწონა. ძალიან კარგი, ძალიან გამიხარდა. მადლობა. ანუ მე მაინტერესებს თქვენი გადმოსახედით, რამდენად ითვალისწინებენ ჩვენ მოთხოვნებს დღევანდელი მთავრობის წევრები და რა უნდა გავაკეთოთ, რომ უფრო მეტად უნდა გაითვალისწინონ მათ ჩვენი აზრები. საქართველოსთან მიმართებით საკითხი საკმაოდ პრობლემურია. მე არც ვიცი საზოგადოების დაკვეთა რა არის. აი გამოგიტყდებით და არ ვიცი საზოგადოების დაკვეთა რა არის. მაგალითად, ახლა ახალგაზრდები ვამბობთ იმას, რომ ჰესის საშენებას ვეწინააღმდეგებით რიონზე.
ხო, გასაგებია. კი, ესე კონკრეტულად რაღაცა მცირე რაღაცები ვიცი, უბრალოდ სხვა რაღაც ვიგულისხმე. საზოგადოება როგორც ერთიანი ორგანიზმის დაკვეთა რა არის. თორე მე დედა ვარ, მაგალითად, ჩემი შვილი არ დადის სკოლაში მესამე სემესტრია და ასე მეც ვარ დაინტერესებული რომ სკოლა გაიხსნას და მოვითხოვრო ამას და დავდივარ საპროტესტო აქციაზე, მაგრამ სულ 30-ნი ვართ. მიხვდით რას გეუბნებით? ანუ მცირე ჯგუფები რას ითხოვენ, ეს ვიცი, მაგრამ საზოგადოება, როგორც ერთიანი ორგანიზმი, როგორც ერთიანი ელემენტი, რას ითხოვს ხელისუფლებისაგან, მე ეს არ ვიცი. რატომ არ ვიცი? იმიტომ რომ არ ჩანს არსად. ჩვენ არ ვერთიანდებით არაფრის წინააღმდეგ, ან არაფრის მხარდასაჭერად. აუცილებელი არის რაღაცის წინააღმდეგ გავერთიანდეთ. ანუ ჩვენ თვითონ არ ვიცით, როგორც ერთიანმა ორგანიზმმა რა გვინდა. და შესაბამისად ამით მხოლოდ სარგებლობენ პოლიტიკოსები, იმიტომ რომ იქ მეწავედი აქციაზე და 30-ნი ვიდექით, იქ თქვენ აპროტესტებთ ესების მშენებლობას და 100 ადამიანი ხართ, იქ კიდევ ვიღაცა რაღაცას აპროტესტებს სახლის მშენებლობას და სულ 35 ადამიანია, იქ კიდე სადღაცას მცირე რიცხოვანი ჯგუფი დგას, რომელიც რესტორნის გახსნას და მთის კურორტების გახსნას აპროტესტებს და ასე შემდეგ. ანუ ერთიანობა არ არსებობს, არ არსებობს ერთიანი მიდგომა იმისა თუ რა არის ჩვენი მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ამაზე არც ერთი ხელისუფლება არ წამოვა, არც ჩვენი და არც სხვა. რა თქმა უნდა, არანაირად, მანამ სანამ ეს არ იქნება დიდი ნაწილი საზოგადოების თანხმედა, რომ აი ეს არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა, ან მოთხოვნების რაღაცა ჩამონათვალი, ამაზე რა თქმა უნდა არავინ არ წამოვა. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ყველა პოლიტიკოს ყველა ქვეყანაში აინტერესებს რეალურად რამდენი ადამიანი არის მისი მხარდამჭერი ან მის საწინააღმდეგოდ განწყობილი. და როგორც კი ეს ციფრი საკმაოდ მცირე რიცხოვანი ხდება, რა თქმა უნდა იქ ინტერესი იკარგება ამ ჯგუფის მიმართ. ამიტომ ვამბობ, რომ საზოგადოება უნდა იყოს ერთიანი რაღაცა მოთხოვნის ან მოთხოვნების მიმართ. და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ეფექტის მიღწევა. სხვა შემთხვევაში სამწუხაროდ ვერ მოახერხებთ ამას. ვერანაირი ეფექტი ვერ მიიღება ვერც ერთი ხელისუფლების მხრიდან, ვერც ერთ ქვეყანაში. ეს ძალიან მარტივი ჭეშმარიტება არის სამწუხაროდ. მე მინდა თქვენი ნებართვით სულ კიდევ რამდენიმე რჩევა გაგიზიაროთ პოლიტიკოსებთან დაკავშირებით. Ну, გარდა იმისა, რაზეც უკვე ვილაპარაკეთ, რომ განათლება და პრიორიტეტი უნდა იყოს და ჩვენ თვითონ უნდა მოვითხოვოთ კიდე რაღაცები. ამასთანავე ერთად ეფექტური კომუნიკაციისათვის მგონია, რომ პოლიტიკოსებმა აუცილებლად უნდა დაიწყონ მეტი ტექნოლოგიის გამოყენება საქართველოში. იმიტომ რომ ის მოძველებული მეთოდები, რითიც ახლა ისინი სარგებლობენ, ну აღარ არის ეფექტური, ვერ მოდიან ისინი თქვენამდე. არ გჭირდებათ, აი დიტო თქვენ მაგალითად სადღაც რომელიღაც პოლიტიკური შეკრებაზე მისვლა იმისთვის, რომ თქვენი მოთხოვნა დააფიქსიროთ. ძალიან მარტივი უნდა იყოს თქვენს მიერ გაგზავნილი კომუნიკაცია მიმღებამდე, როგორ მიდის და შემდეგ უკან როგორ გიბრუნდებათ თქვენ. აი ეს გზა უნდა იყოს მარტივი და პოლიტიკოსების მიერ უნდა იყოს ეს დასახული და ისინი უნდა მოვიდნენ თქვენამდე. აუცილებელია ეს, აუცილებელი. მეორე ეს არის ის, რომ მათ უნდა დაიწყონ მარტო ტექნოლოგიის გამოყენება კი არა, აუცილებლად უნდა დაიწყონ ეფექტური სოციალური მედია კამპანიები. ანუ ეს არ უნდა იყოს მაინც და მაინც წინას არჩევნოთ და არ უნდა იყოს ასეთი კამპანია, რომ ხმა მომეცი მე, იმიტომ რომ მე კარგი ვარ და სხვა ცუდია. არა. მე ვარ თქვენთან რატომ? და თქვენს გვერდით ვდგები რატომ? და რას ვაკეთებთ ახლა? ან მე ვაკეთებ ამას, ან თქვენ მოდით ერთად გავაკეთოთ, ან რაღაცა ასეთი. მოკლედ, არა წინას არჩევნო ნაწილი, არამედ დანარჩენ პერიოდში რასაკეთებს ეს პოლიტიკოსი, როგორ მოდის ის თქვენთან და რატომ არის ის? აი როგორც წეღან ერთმა თქვენმა კოლეგამ თქვა, პატიოსანი პოლიტიკოსი, არ ვიცი ეს სიტყვა რას ნიშნავს, მაგრამ ნუ მოკლედ, რასაც არ უნდა რა ნიშნავდეს, რატომ არის ის უფრო სუფთა პოლიტიკოსი და რატომ შეიძლება რომ ასე ენდოთ ვიდრე სხვას? და მესამე, COVID პანდემიამ მთელ მსოფლიოში მოიტანა, ეს მართლა საქართველოს პრობლემა არ არის, მთელ მსოფლიოში მოიტანა ციფრებისაგან გადაღლა.
დაღლილი არის უკვე ჩვენი გონება ყოველდღიურად ციფრების მოსმენით. არა აქვს მნიშვნელობა ეს ციფრი რას ეხება. ეს ეხება პანდემიის რიცხვს, ეს ეხება რაღაცა ეკონომიკურ ციფრებს თუ მაჩვენებლებს, თუ ყოველდღე გვესმის ციფრები. ამიტომ დაიღალა ჩვენი გონება და დღევანდელ დღეს ამბობენ, რომ ყველაზე ეფექტური მეთოდი პოლიტიკოსების მხრიდან ადამიანებთან, ჩვეულებრივ საზოგადოების ჩვეულებრივ წევრებთან კომუნიკაციისა არის საკუთარი მაგალითების გაზიარება. და თუ ისინი აი ამ მაგალითებს გაგიზიარებენ თქვენ ეფექტურად, რომ აი მეც ყოფილვარ ამ მდგომარეობაში და მე მესმის თქვენი ძალიან კარგად და ის ამას მოაყოლებს შემდეგ აი ამ პირად მაგალითს, ამას გაცილებით მეტი ეფექტი ექნება თქვენზე, ვიდრე ამ ციფრების მოსმენას და რაღაცა დაპირებებს, რომელიც შეიძლება სამომავლოდ იყოს გათვლილი და არაფერ შეხება არ ქონდეს ამ ყოველივეს რეალობასთან. აი ეს არის ჩემი სამი რეკომენდაცია, რომელიც მე მინდოდა გამომჟღავნებინა. თუ კიდევ გამეჟღერებინა, თუ გაქვთ კიდევ კითხვა სიამოვნებით გიპასუხებდით. მე მაქვს ერთი კითხვა თუ შეიძლება. გისმენ, კეთი გიცანი თხმით. მოგესალმებით პირველ რიგში. ეს რა მაინტერესებს, აი კომუნიკაციებს ნაკლებად ეხება, მაგრამ წეგანდელი საუბრიდან გამომდინარე, რაში არის გამოსავალი? იმისაც რომ დღევანდელი დღეს ხვალინდელი ქათამი, დღევანდელი დღეს კვერცხს ხვალინდელი ქათამი არ გვერჩიოს, იმისაც რომ გქონდეს მოთხოვნები ხელისუფლების მიმართ. გასაგებია რომ ამისთვის ნაბიჯი ამომრჩეველმა უნდა გადადგას, თუმცა რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ საზოგადოებამ შეძლოს საკუთარი ძალაუფლების და მინიმუმ უფლებების გააზრება, გაცნობიერება და შემდეგ ამის გამოყენება. როგორც ქვეყანაში მძიმედ გვეტყობა საბჭოთა კავშირის მმართველობის დაღი, ამიტომ აი როგორ უნდა შეიცვალოს ეს, როცა სახელმწიფო მოხელე ამის შესრულად არანაირ ნაბიჯს არ დგამს? ერთადერთი რამ არის ამ შემთხვევაში გამოსავალი, განათლება, განათლება და კიდევ ერთხელ განათლება, ფორმალური და არაფორმალური. აი ის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ფაქტი რომ დღეს საღამოს უკვე 9 საათი დაიწყო, თქვენი რაოდენობა არის საკმაოდ დიდი, იმედის მომცემია რომ სტუდენტები, ახალგაზრდები, ადამიანები, რომლებსაც აინტერესებთ დამატებითი ინფორმაცია რაღაც ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, ისინი ამას ისმენენ და ხვალ უფრო ეფექტურად დაიწყებთ თქვენ თქვენი მოთხოვნების გამჟღავნებას. თუ თქვენ გექნებათ ინფორმაცია რაღაცა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა უფრო ეფექტურად მოითხოვთ ამა თუ იმ რაღაცას, ხო? ანუ განათლების გარეშე, ფორმალური და არაფორმალური განათლების გარეშე პრაქტიკულად გამორიცხულია, რომ ჩვენ რამეს მივახციოთ. და ეს იცის აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურმა ძალამ. აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ ძალას ძალიან კარგად აქვს გააზრებული რა ძალის მატარებელი არის განათლებული ადამიანი და ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად აქვს გათვითცნობიერებული მისი საკუთარი უფლება. აი დღევანდელ დღეს მაგალითად კიდე ერთი შეხვედრა მქონდა აქამდე და იქ ვამბობდი, რომ ჩვენ გვაქვს დაკარგული განათლების უფლება, აი უკვე მესამე სემესტრია, შრომის უფლება პრაქტიკულად 11 თვე არის შრომის უფლება გვაქვს ჩამორთმეული, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა, ხო, სამსახური. ეს ხო არ არის სიტუაცია, სადაც ყველა გადავიდა ბოდიში ონლაინ მასე მუშაობაზე? არ არის ბევრ სამსახური ონლაინ, ხო? და ამავე დროს გვაქვს სხვა ბევრი უფლებები დაკარგული, მაგრამ ამაზე ძალიან ცოტა ადამიანი საუბრობს. ჩვენ საუბრობთ რას? საუბრობთ იმას, რომ დახმარება გჭირდება, გჭირდება კიდე რაღაცა იქ სამსახურების გახსნა და ასე შემდეგ. არა, უნდა მოვითხოვოთ, რომ უფლებები აღდგეს, ჩვენი უფლებები დაგვიბრუნდეს, რაც გვეკუთვნის. არავინ არ ამბობს იმას, რომ ეს პანდემია დავივიწყოთ, ეხლა დავიწყოთ ჩახუტებები, გადაკოცნები ისევ ერთმანეთს და ასე შემდეგ. არა, დავიცავთ ყველანი წესრიგს, დავიცავთ იმ მოთხოვნებს, რაც აქვს პანდემიას, რაც თან ახლავს პანდემიას, მაგრამ ჩვენი უფლებები უნდა იყოს რეალიზებული, იმიტომ რომ ერთი წლის მანძილზე უფლებების შეჩერება ძალიან მძიმე მოსათმენია. მაგრამ წეგან, როგორც აღნიშნე ქეთი, არ არის ერთობა საზოგადოებაში ამის მიმართ.
არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებულება ჩემ და სამწუხაროდ. და ამიტომ ვართ იქ სადაც ვართ. მე პოზიტივ პასუხს ვერ გაგცემ სამწუხაროდ, რა ვქნა. კარგი, კიდე ერთ კითხვას გავცემ პასუხს თუ არის და სიამოვნებით მოგისმენთ. მოგესალმებით, ქალბატონო ჯულიეტა. მე მაქვს ერთი შეკითხვა. ისეთ რამ აინტერესებს, რა აქვს კიდე კონკრეტული ბერკეტი საზოგადოებას, რომლითაც შეძლებს რომ თავისი მოთხოვნები მიაწოდინოს, ვთქვათ, ხელისუფლებას, გარდა საქართველოს საპროტესტო აქციებისა. ე ბატონო. ოკეი, პირველი და უმნიშვნელოვანესი ბერკეტი არის არჩევნები. ჩვენ შეგვიძლია გადავირჩიოთ ის ძალა, რომელიც არ მოგწონს. მას აღარ მიცეთ მოკლედ მანდატი შემდგომ არჩევნებზე. ეს ერთი, მეორე, იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელ დღეს ვართ აი ამ სამწუხარო პანდემიის პირობებში და ვერანაირ შეკრებაზე ლაპარაკი ზედმეტია, ხო? ვერავის ვერაფერს ვერ მოუწოდებ, რომ არიქა და გაერთიანდით და სადმე ერთად დადეკი და ასე შემდეგ. ონლაინ პეტიციები, რატო ვაიგნორებთ ამას? აი რატო ვაიგნორებთ აი ამ პრინციპს და მე მინდა ერთი უმნიშვნელოვანესი რამ შეგახსენოთ კიდევ რა. პრეზიდენტ ტრამპი, როდესაც აირჩიეს 2016 წელს, ქალების მარში გამართა მისი ინაუგურაციის დღეს. და ეს მარში მთელი ამერიკის შეერთებული შტატების მასში, რა ქვია, გეოგრაფიულ არეალში დაიგეგმა ონლაინ. არანაირი არც ერთი თეთრი არ გაღებულა ამაზე. არც ერთი როგორ გითხრათ, ფიზიკური შეხება არავის ერთმანეთთან არ ქონია. ადამიანებმა დაგეგმეს ეს ფულის გარეშე, დაგეგმეს ეს ფიზიკური კონტაქტის გარეშე, მთელი ამერიკის მასშტაბით ონლაინ. 2016 წელს მაქვს საუბარი. 2016 წელს და მისი ინაუგურაციის დღეს ასობით ათასი ადამიანი, ნუ მაშინ ძლეოდა ამ საშუალებას, არ იყო პანდემია, ხო? ჩავიდა ვაშინგტონში და აპროტესტებდა ამას. და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ, მარტო ერთმანეთს ვეწუწუნებით, მარტო არ მოგწონს, სტატუსებს წერთ, რომ რაღაცა ცუდად არის და ასე შემდეგ. და რატო არ ვერთიანდებით ონლაინ? რატომ არ ვაკეთებთ რაღაცას? თუნდაც სახლის პირობებში ონლაინ პეტიციებით რატომ არ ვაკეთებთ რაღაცა საპროტესტო გამოხატვას ოღონდ ონლაინ? რატომ არ ვაკეთებთ ამ ყველაფერს? ჩვენ თვითონ დაგვავიწყდა რა არის ჩვენი უფლება. იმდენად შეგვაშინა პანდემიის რაღაცა მომენტებმა, რომ ბევრ რაღაცაზე ჩვენ თვითონ ვამბობთ უარს. და რატომ? ეს ხო არ შეიძლება, ანუ მე არავის არ მოუწოდებ ღმერთო ჩემო არაფერზე, რომ რაღაცა ვიღაცა ოჯახში ვიღაცა საფრთხე შეუქმენით, ან თქვენ თვითონ შეიქმნით საფრთხე. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იმის დავიწყება, რაც არის ჩვენი ამ პანდემიის თანმდები და სოციალური დისტანციის დაცვა და პირბაძის გამოყენება და ასე შემდეგ. მაგრამ ონლაინ ხო შეგვიძლია აქტიურები ვიყოთ უფრო? არ ვაკეთებთ ამას, მეგობრებო. და მე რომ უგვიკვირს, რომ არავინ არაფერს არ აკეთებს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, არავინ არაფერს არ გააკეთებს, თუ ამას ეფექტურად არ გავაჟღერებთ ჩვენ, რომ ეს არის ჩვენი მოთხოვნა, ეს არის ჩვენი გაერთიანება, ეს არის ჩვენი სურვილი და ასე შემდეგ. მე მხოლოდ ახლა ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითები და სხვა ქვეყნების მაგალითები რატომ მოვიყვანე? იმიტომ რომ არ მინდა ამ შემთხვევაში კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკურ ძალაზე რაღაცა პოზიტიური ან ნეგატიური გითხრათ. არ მინდა, ნამდვილად არ მინდა. იმიტომ რომ მე არა ვარ პოლიტიკოსი, არა ვარ პოლიტიკის წარმომადგენელი და არც სახალხო ლიდერობას არ ვაპირებ კიდევ. მაგრამ მე მგონია რომ თქვენ მომავალთაობას, ჩემს თაობას, ყველას, საზოგადოების ყველა წევრს გვაქვს უფლებები, რომელიც შეგვიძლია დავიცვათ, მიუხედავად იმისა, ონლაინ ვართ თუ ოფლაინ ვართ, პირისპირ ხვდებით ერთმანეთს თუ ასე ელექტრონულად ვესაუბრებით. ამას არაფერი არ ჭირდება, ამას ჭირდება მხოლოდ სურვილი ადამიანებისა და ის, რომ გაერთიანდეს საზოგადოება. სხვანაირად ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ვერაფერს ვერ მივახწევთ, ნამდვილად. ეკა, როგორც ორგანიზატორს მაშინ მადლობას გადაგიხდი ამ ძალიან კარგი შესაძლებლობისათვის და იმედი მაქვს რომ დროს არ გადავაჭარბე და საათი და 15 წუთი
ყველაზე მეტხას მე ვისაუბრე და არ ვიცი არ ვიცი რამდენად კარგი იდეა იყო, მაგრამ დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს პირველ რიგში იმისთვის, რომ ორ შაბათს ძიმე დღეს კვირის დასაწყისში საღამოს ოჯახებს მოწყდით, თქვენ საქმეს მოწყდით და დაესწარით ამ შეხვედრას. ასევე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, რომ ზრუნავთ საზოგადოების განათლებისათვის და ეს ძალიან კარგია და მისასალმებელია და იმედ გამოთქვამ, რომ თქვენი გააქტიურება ჩვენი ქვეყნის გადარჩენა იქნება. ჩვენ სიამოვნებით, ჩემი თაობაც სიამოვნებით მიიღებს მონაწილეობას ყველაფერში და აუცილებლად გააქტიურდით, მოითხოვეთ თქვენი უფლებების დაცვა და შესაბამისად პოლიტიკოსებიც წამოვლენ ძალიან ბევრზე, რასაც თქვენ მოითხოვთ, იმიტომ რომ ძალა არის განათლება, ძალა არის ადამიანებში, ძალა არის საზოგადოებაში. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას, თქვენ ოჯახებს, წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ მომავალში პირისპირად შევძლებთ სადმე შეხვედრას. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ჯული დღევანდელი დღისთვის და საინტერესო ლექციისთვის და ინტერაქტივისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მსმენელებსაც მადლობა, დაგემშვიდობებით და უშუალოდ ჩანაწერს განვათავსებთ ცოტა მოგვიანებით ჩვენს გვერდზე. მადლობა. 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 ახლა